Analogia ქვია, ანალოგია ქვია კი. ეს ანალოგია არის ლოცვები წიგნიდევს და ის, ანუ არასდროს არ არის თავისუფალი. სულ რომელიმე მასწავლებელი დგას ამ ანალოგიასთან და კითხულობს ამ ლოცვებს, ანუ მორიგეობის ის მიხედვით და იყო ამ ანალოგიის ქვემოთ ბოლოში მოსახსენიებელი. მოსახსენებელი. კი, როგორც ცოცხლები, ისე ხო. გარდაცვლებით. აჰა. გარდაცვლებში ვინ შედიოდა არ მახსოვს, მაგრამ ცოცხლებში შედიოდა ძალიან, მაგალითად ბიძინა, მისი ვინ ოჯახი, ბიძინა? ივანიშვილი, აჰა. მისი ოჯახი. რადიო თავისუფლებისთვის მიცემული ამ ინტერვიუს შემდეგ შაბათის ეთერი დაინტერესდა ნინო წმინდის პანსიონის აღსაზრდელებისთვის, რატომ იყო სავალდებულო ლოცვებში მოეხსენებინათ ბიძინა ივანიშვილი და მისი ოჯახის წევრები. საპატრიარქოს ბავშვთა სახლის ყოფილ ბენეფიციარებთან საუბრის დროს ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ სიაში მხოლოდ ივანიშვილი არ ყოფილა. ითხოვდნენ ლოცვას პრემიერისთვის, პრეზიდენტისთვის და მეუფე სპირიდონის ვალების გადასაფარადაც კი. ჩვენ კითხულობთ ითხოვე ამ დაუჯდომელებს და ბოლოს ანუ დაუჯდომელი რომ დამთავრდებოდა იყო მოსახსენიებელი, ანუ ჩვენც ვთყავით ბავშვები ამ მოსახსენიებელ სიაში, მაგრამ პირველები მაინც ეწერა ბიძინა თავის ოჯახით, აი ვოლსკიც კი ეწერა. ვინ ეწერა? ვოლსკი, ვოლსკი ეწერა. ღარიბაშვილიც ეწერა კი, მინდა გითხრათ. ნინო წმინდის ბავშვთა პანსიონის ყოფილი აღსაზრდელები ინტერვიუზე იმ პირობით დაგვთანხმდნენ, რომ მათ ვინაობას არ დავასახელებთ. მძიმე წარსულის გახსენება და საჯაროდ ლაპარაკი ახლა აღარ უნდათ. უმრავლესობამ ახალი ცხოვრება დაიწყო და მეხსიერებიდან ძველი წლების წაშლა უნდათ. ჩვენი რესპონდენტების მონაყოლით ირკვევა, რომ მასწავლებლებს მორიგეობა ჰქონდათ. ისინი 2 საათში ერთხელ იცვლებოდნენ და ლოცულობდნენ. როცა პედაგოგები იღლებოდნენ ან უბრალოდ კითხვა ბეზრდებოდათ, ლოცვების წიგნს მოსახსენიებელთან ერთად ბენეფიციარებს გადასცემდნენ, რომ მათ აღესრულებინათ უწყვეტი ლოცვის ციკლი. მასწავლებლები ლოცულობდნენ, ანუ 24 საათი იყო ეს ლოცვა, ანუ და ყოველ 2 საათში იქნება იყო ცვლა და ზოგჯერ იყო ხოლმე ესეთი შემთხვევა, რომ მასწავლებელი გამხდარა ხოლმე შეუძლოთ და ჩვენ გავსულოთ ხოლმე ბავშვები და ჩვენ წაგვიკითხავს ეს დაუჯდომელი რა და ოღონდ ეხა მე უფრო მარიცოდა ეს მინდა გითხრათ ბავშვებიც რომ კითხულობდით ამ დაუჯდომელს, იმიტომ რომ უფრო ამას გძალავდა რომ ბავშვები არაო, ბავშვმა არ დაიკითხონ ეს დაუჯდომელია. ზოგი ანუ ზოგი ესეთი ნაგლი, ანუ ნაგლი მასწავლებელი იყო, ანუ ამას ამ მეთოდს დასჯის მეთოდად გამოიყენებდნენ ხოლმე და მაგალითად რომ გავაბრაზებთ მასწავლებელს გაგვიყვანდნენ ეკლესიაში თვითონ დაჯდებოდნენ გამარჯვებულთან ჩვენ ლოცვებს კითხულობთ ხოლმე და ანუ ამას ზოგი მასწავლებელი დასჯის მეთოდად გამოიყენებდა რა. გულით ლოცულობდით, როცა დასჯილები იყავით? მე არა, არასოდეს მინდა გითხრათ, რაც პანსიონში ვიყავი, არ მილოცნია გულით ერთადერთსაც ლოცულობდი, რომ დედა მენახა და პანსიონიდან დამოსულიყავი. ამას მართლა გულით ლოცულობდი და სხვაზე, ხა ბიძინაზე და სალომეზე და ასე შემდეგ არასოდეს არ მილოცნია გულით. ჩვეულებრივი დაუჯდომელი ლოცვები ონერე იყო მოხსენიებები, ამას არ ამბია ადამიანების მოხსენება რა, მაგალითად იყო ეს ბიძინა ივანიშვილი, ბიძინა ივანიშვილი ცოლი და მისი ასე რომ ვთქვათ პოლიტიკოსები რა, მაგრამ სალომე ზურაბიშვილს რომ მოიგო, სალომე ზურაბიშვილსაც ვიხსენებდით ლოცვებში. ასევე იყო ჩვენი სახელებით რა, ბავშვების სახელებიც იყო, ამსტელების სახელებიც იყო, ყველასი ვიც იყო. ვინც არ იყო, არ იყო ჩაწერილი სიაში, მაგრამ ის ბიძინა და ბერა ყოველთვის იყო შესული იმ დაუჯდომლებში. საპატრიარქოს დაქვემდებარებული პანსიონის აღსაზრდელებს აიძულებდნენ ელოცათ არა მხოლოდ ქართული ოცნების დამფუძნებლისთვის, არამედ მისი პოლიტიკური გუნდისთვისაც. ასე დაიმახსოვრეს მოზარდებმა სახელები: ირაკლი ღარიბაშვილი, გიორგი ვოლსკი და სალომე ზურაბიშვილი. ზურაბიშვილი რომ უნდა მოსულიყო, მაშინ რა ქვია, პრეზიდენტთან სანთლები როგორ დამოვიწყდა და ეკლესიაში უყვანეს სანთლები და ესეთი სინოცეთ მიმისწრეს და სალომე ზურაბიშვილი მოვიდეს პრეზიდენტთან რა. ხო და ნუ ახლა ჩვენს პროტესტი ჰქონდა ხოლმე, არც სალომეს იცნობდი, არც ბიძინას იცნობდი ხოლმე, მე პირადად და
აჩუნუჩუნუფი ხომ მინდა გითხრას და რა ვიცი რა ანუ პროტესტი ნიშნა და არტიკლესაში არ შევსვა და ადამიანს სალომის საკლებს ვი შეადგინა ეს სია არა ნახე აი ეგ იყო შეგენილი თვითონ მეუფედან მაგრამ ანუ მეუფე აი მას გრძალავდა რომ ბავშვებმა არ დაიკითხონ ეს დაუსვენ ან ბავშვები არ იმაგნად არ დააკეთოთ 3 საათი 2 საათი იყო ესეთი მომენტებიც რა, როდესაც ანგელს არ უნდა და საერთოდ გაიწარა ეკლესიაში გასვლა და ჩვენ გვაიძულებდნენ რომ თქვენ გადითა და წაიკითხებდეს ჩვენი ლოცვებიო რა და ჩვენი სმენა რა დავთავრდება სხვა შეკითხვითო და ჩვენ ერთი საათი აჰა საათი ნახევარი ზოგჯერ იგვიანებდა ხოლმე რა მეორე ამგზელი ვიცვლი და იძულებითი ლოცვის ეპიზოდები საპატრიარქოს დაქვემდებარებულ დაწესებულებაში დააფიქსირა სახალხო დამცველის აპარატმაც. თუმცა ეკატერინე სხილაძე გვიყვება, რომ ეს ძირითადად მეტანიებით დასჯას უკავშირდებოდა. ომბუდსმენის წარმომადგენლისთვის ახსაზრდელებს არ უთქვამთ, რომ ვინმე კონკრეტული პირებისთვის ლოცვას თხოვდათ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიგნება რაც ჩვენ ნინოწმინდის ბავშვთა პანსიონთან მიმართებით წლების განმავლობაში ჰქონდა იყო აღზრდის მკაცრი სტილი რომელიც მათ შორის მოიცავდა მეტანიებით დასჯის შემთხვევებს გარკვეულ ასე ვთქვათ რელიგიურ ღონისძიებებში მონაწილეობას და ასე ვთქვათ მკაცრ სტილს აღზრდისა რაც დამახასიათებელი ასეთი დიდი ზომის ინსტიტუციებისთვის ზრუნველობა მოკლებული ბენეფიციარების მონაყოლი თვიგებთ რომ ლოცვა უწევდათ მეუფე სპირიდონის ნათესავებისთვისაც ერთ-ერთი სულთან იყო ნაჩხუბარი და ამიტომ მოსახსენებელში ჩაწერეს რომ ლელას და ხვიჩას შესარიგებლად უნდა ელოცათ მე ბევრი დაგიკითხე და უძებრებდი და იქეთერა რომ ლელა და ხვიჩას შერიგებისათვისო რა თუ არ ვთები მეუფეს მე მგონი ვიღაც ნათესავები იყვნენ გულით არ ლოცულობდი, ვაღიარებ რომ გულით არ ლოცულობდი, უბრალოდ წავიკითხავდი, ჩქარა, გადავშვიდი მეორე ფუძეს. წავიკითხავდი, გადავშვიდი მეორე ფუძეს, უბრალოდ გულით არ ლოცულობდი და უფალი ამ ჩემ ლოცვას არ შეინდობდა, არც მიიღებდა, ისე ლოცულობდი რა. მეუფე სპირიდონთან დაკავშირება შაბათის ეთერმა რამდენჯერმე სცადა, მაგრამ პანსიონის ყოფილ ხელმძღვანელთან არც შეხვედრა შედგა და არც სატელეფონო საუბარი. გვინდოდა გადაგვემოწმებინა ჩვენი რესპონდენტების მიერ მოყოლილი კიდევ ერთი ამბავი. თუ ყოფილ ბენეფიციარებს დაბუჯერებთ, მოზარდები ლოცულობდნენ მეუფის ვალებისგან გათავისუფლებასაც. რაც ჩამოდიოდა მეუფის სპირიდონი მაშინ გეუბნებოდა რომ ილოცეთ ჩემზე რომ ბევრი ვალები გავისტუმროვოდა მე ფეხზე წამოვიდო რა ალბათ მე ვფიქრობ ისიც ვალები იქნებოდა მაგრამ პროდუქტები ჩამოგონდათ ქუთაისიდან ქუთაისელებს მოგონდათ ჩვენის პროდუქტები და ან წინასწარსაც არ აძლევდნენ და მაგათთან ექონდათ ძალიან დიდი ვალები კიდე მაღაზიაში ყიდლობდნენ ხოლმე რაღაცებს გარეთ რაღაც კასაცმელებს და რეულებს რაღაცებს და მაგათთან ქონდათ კიდე ვალები რა და ამიტომ ისეთი გვეუბნებოდა რომ გუჭირდა მაგდროს და დაგაუჭირდა ფინანსურად და ყოველთვის ლოცვებში ხსენებდით მოკლედ მეუფე სპირიდონი კარგად ამყოფოს უფალმა და მისი მოვალები მალე გასტუმრებოდეს რადგან მეუფე სპირიდონთან გასაუბრება ვერ მოხერხდა ჩვენ ახალქალაქის კარის და კუმურდოს ეპარქიის ხელმძღვანელს დავუკავშირდით იცით რა, ვერც ყველაფერი შეიძლება რომ თქო, ვალების გასასტუმრებელი ლოცვა, ხა ესე სტარტამი კითხავს არსად კრებულში, მაგრამ მეც ამაკ ვალები და ვერც თქო რომ გამასტუმრებინოს, კი, რატო არა. მაღალი იერარქი გვიხსნის, რომ პანსიონში ბავშვები და მათი აღმზრდელები არა იძულებით, არამედ საკუთარი სურვილით ლოცულობენ და ეს არავის უნდა გაუკვირდეს. საპატრიარქოს დაქვემდებარებაში არსებულ დაწესებულებაში, რომ ლოცულობენ, ეს ნამდვილად არავის უკვირს. ჩვენ გვაინტერესებს, არის თუ არა ბავშვის უფლებების დარღვევა, როცა მას აიძულებენ ილოცოს ხელისუფლებაში ყოფების კეთილდღეობაზე.
იცით რა, მინდა გითხრათ რომ ახლა ბატონ ბიზნესზე მეც ლოცულობდა, ყველა ლოცულობს ქვეყანა, იმიტომ რომ პიროვნება არ რომელმაც ამ ქვეყანას დიდი ამაგი დაждდოდა. ლოცებში მოხსენება, მაგ კი არა კომუნისტების დროს თავრობისთვის ლოცულობდით, რას ლაპარაკობთ? რაც შეეხება ახლა რასაც თქვენ ამბობთ, რომ დაუჯდომელი, ესეც სრულ შეუსაბამობაში აბსოლუტურად. დაუჯდომელი შეიძლება წმინდანის მიმართ შედგეს და ახლა ბაძოდი ბატონ ბიზნესს მიმართ დაუჯდომელი, ახლა ვინ მოიგონა უბრალოდ ეგეთი რამ საოცრება? ვინ აიძულებდა მოზარდებს ელოცათ პოლიტიკოსებისთვის და მათი ოჯახებისთვის? ამის გასარკვევად ჩვენ პანსიონის ყოფილ აღმზრდელს იმერეთის ერთ-ერთ სოფელში მივაკითხეთ. ქალი ახლა პენსიაზეა და აღარ მუშაობს. არაფერს არ პასუხობ პანსიონთან დაკავშირებით. სიმართლე თქვენ ციცით და თქვენმა ტელევიზორმა გააფუჭეს პანსიონის საქმე და გამოყარეთ გარეთ ის ამდენი ბოლშევი და წევიდან უგზოუნდრო დეიფანტე. რადგან საქმე ბავშვებს და მათ უფლებებს ეხება, ჩვენ დავინტერესდით, რა მდგომარეობა ახლა პანსიონში, მეუფე იაკობის ხელმძღვანელობის პირობებში. დღესაც ნორმაა თუ არა ლოცვა ხელისუფლებაში მყოფებისთვის? ბოდბის ეპისკოპოსი საქართველოში არა, ამიტომ ვხვდებით საპატრიარქოს იურისტს ედიშერ ქარჩავას. დღესაც აიძულებენ ბენეფიციარებს, რომ ილოცონ ქართული ოცნების ლიდერების თვის, მაგალითად ბიძინა ივანიშვილისთვის, მისი ოჯახისთვის, პრემიერისთვის, სალომე ზურაბიშვილისთვის, დღესაც აიძულებენ ბავშვებს ლოცვას? ეს არის მოგონილი ტყუილი, რა თქმა უნდა. როგორ შეიძლება ღვთის სიყვარული აიძულო ადამიანს, ხო? ეგ არის სისულელი. უბრალოდ ეს ჭირდება ვიღაცას, ალბათ რაღაც კიდევ დამატებით, იცით რა შეა საქმე? იმდენად კარგი მდგომარეობა დღეს ნინო წმინდის ზრუნველმოკლე ბავშთა პანსიონში და იმდენად გამჭვირვალეა ურთიერთობა, ბევრი უკვე შურით არის აღძრული. ამიტომ ახლა ფიქრობენ რა მოიგონო. მსგავსი ინფორმაცია არსებობდა ადრე, რატომ არ ითქვა? ეს ხომ არის ხელოვნურად ვიღაცის მიერ მოგონილი, სპეციალურად ამაზე აგებული. მაშინ ძალადობაზე იყო საუბარი და ბავშვები ამბობენ, რომ ამ თემაზე უბრალოდ მაშინ არც უფიქრიან, არ გახსენებიან. მომისმინეთ. და რა მდგომარეობა დაწესებულებაში, რომელიც რამდენიმე თვის წინ სისტემური ძალადობის და დამამცირებელი მოპყრობის ადგილი იყო. მდგომარეობა ირკვევა, რომ მკვეთრადაა გაუმჯობესებული. აღმზრდელები გადაამზადეს, ბენეფიციარები კი ახლა უფრო თავისუფლად არიან, ვიდრე წლების წინ. არასრულწლოვანთა უფლებრივი მდგომარეობა, რომ შეცვლილია, გვიდასტურებს ყოფილი ბენეფიციარი, ვისაც მუდმივი კონტაქტი აქვს ნინოწმინდაში მყოფებთან. ახლა მართლა ვეღარ ბედავენ ვერც დარტყმას და ვერც იმას, ანუ ახლა უფრო კარგი ცხოვრებით ცხოვრობენ რა. ანუ შავლებს ჩვეულებრივად რაც უნდათ ბავშვებს იმას იცნევენ, საკვები პროდუქტი რაც უნდათ ბავშვებს იმას უკეთებენ, ჭიშკარიც კი არის, როცა უნდათ ბავშვებს გავლენ, სკოლაში მასწავლებლები აღარ დაკვებიან. პანსიონის ახალმა ხელმძღვანელმა ყველა რეკომენდაცია შეასრულა. მოზარდები წელიწადში რამდენჯერმე დასასვენებლადაც მიყავთ. მეუფე იაკობმა საპატრიარქოს მხარდაჭერით ბავშვები დაასვენა ურეკსა და გუდაურშიც. ყველას ახლა აქვს მობილური ტელეფონი და თავისუფლად შეუძლიათ კონტაქტი გარე სამყაროსთან. აბსოლუტურად ყველა მასწავლებელმა, ვის მიმართაც რაიმე პრეტენზია არ არსებობდა თუნდაც სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან, გაიარეს ტრენინგები კანონი დადგენილი წესით, ჩაატარა World Vision-მა აღნიშნული ტრენინგები, რა თქმა უნდა სახელმწიფო სტრუქტურებთან შეთანხმებით გაიცა შესაბამისი სერტიფიკატები და დღეს მდგომარეობით, რა თქმა უნდა, ეს პედაგოგები, აღმზრდელები არიან გადამზადებული, სერტიფიცირებული და ასრულებენ თავიანთ მოვალეობებს. შაბათის ეთერმა გაარკვია, რომ გადამზადებულებს შორის არის პედაგოგი, რომელსაც ყოფილი ბენეფიციარი ძალადობაში ამხელდა. არავინ არ არის დასჩილი, საერთოდ არავინ, იმიტომ რომ ისეთი მასწავლებლები ვიცი, ვიზედაც მე პირადად მაქვს დავასახელებ ბრაჟე და ეს მინდა ჩაინიშნოთ დარეჯო მაქვს საჩივარი დაწერილი, რომელმაც თვითმკვლელობამდე მიმიყვანა მცემა იმღამე და კიდე პანსიონატში ხავთ, იქ ხავთ კიდე და იქ ამუშავებენ. ძალადობაში მხილებული პედაგოგი, რომ ახლაც არასრულწლოვნებთან მუშაობს, ამას ადასტურებს ინტერვიუ, რომელიც შაბათის ეთერმა ხუთშაბათს ტელეფონით ჩაწერა პანსიონის ერთ-ერთ აღმზრდელთან. რეკომენდაციები გათვალისწინებულია, ყველაფერი ძალიან კარგად არის, მოდიან საერთაშორისო დამკვირვებლები ნახულობენ და ყველაფერი ძალიან კარგად არის. ტრეინინგებიც გავიარეთ, იყვნენ
Captain Darje, rodis gamu kitxat poliția. Qualani ertadi qavit mastavleblebi tsasuli? Tu tsam. Ariam bevri veqavit ki vikiravet avtobusebi da tsavatis. Tbilisi gamu kitxes? Ara, Tbilisi ara, akhal tsikhashi. Aha, gasakebi. Rodis iqo es tu gaxsot? Ar maqsot. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალადობის ფაქტებზე გამოძიებას განაგრძობს, მაგრამ ჯერჯერობით ვერ იპოვა მტკიცებულებები, რომელიც მოძალადე პედაგოგების დაკავების საფუძველი გახდება. Ძალიან ბევრი შემთხვევა დარჩა მართლმსაჯულების მიღმა, რაც პასიანში ხდებოდა, ხოლო იმ შემთხვევებშიც კი, როდესაც პოლიცია ჩაერთო და მიმდინარეობს გამოძიება, ჩვენ ვერ ვხედავთ შედეგს. Ნინოწმინდის პანსიონის ყოფილი თანამშრომლების უმრავლესობა ქვეყნიდანაა გასული. ისინი ემიგრაციაში წავიდნენ, რაც ნიშნავს იმას, რომ სამართლიანობა, ზრუნველობა მოკლებული და მიუსაფარი ბავშვებისთვის კიდევ დიდი ხანი ვერ აღდგება.